ინგვინების ბაღი. იყო და არა იყო რა. იყო ერთი პინგვინების ოჯახი, სადაც დედა, მამა და ორი შვილი ცხოვრობდა. ისინი ყოველდღე დადიოდნენ პინგვინების ბაღში, სადაც ყინულებზე სიალებდნენ. ერთი შვილი ძალიან მოუსენარი იყო. Сол дахта да акетикин. Ert dghesats airia sva pingvinebshi. Satsadavi pingvini zalyan sheshida. Mshoblebits zalyan ganetsinden shulis dakargvas. Am dros gamochda ketili pingvini, romelits daekhmaro dakargul pingvins mshoblebis pavnashi. Gakharebulma pingvinema mas matloba gadaukhades. მადლიერების ნიშნად სახლში მიიპატიჟეს. ამის მერე მოუსენარი პინგვინი მშობლებს გვერდიდან ახალს სცილდებოდა.